ჩვენ ვართ მეკი საათი ჩვენ სტუმრებთან ერთად ბრუნდებით და მათთან ვაპირებთ საუბარს. ჩვენ დილიდან ვაანონსებთ ამ თემას, რომ გადაცემის დაწყვეტ ნაწილში შემოგვიერთებოდნენ სტუმრები და ვისაუბრეთ სოციალური ინკლუზიის მხარდამჭერ ორგანიზაციაზე, რომლის მიზანიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ღირსეული საოჯახო გარემოს შექმნა გახლავთ და თუ როგორ ვითარდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და რა გავლენას ახდენს მასზე საზოგადოება. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს და ისინი გახლავთ საზოგადოებრივი ორგანიზაცია ხელი ხელს კომუნიკაციის მენეჯერი გიორგი ლიპარიშვილი, რომელიც სულ ცოტა ხნით წინ ჩვენი სტუმარი იყო მართალია სხვა თემაზე, მაგრამ ფაქტია, რომ იყო, და გიორგი ალიაშვილი, რომელიც ძალიან საინტერესო რესპონდენტი გახლავთ, რომელიც რადიოში თურმე პირველად და შესაბამისად მას უფრო ბევრი კითხვა აქვს, მე მგონი, ასე რომ საინტერესო კომუნიკაცია შედგება ჩვენ შორის. მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით გიორგი. გამარჯობა. ორი გიორგი, უნდა ჩავიფიქროთ. დიმომშვიდობისა, როგორ ხართ? დიმომშვიდობისა, კარგად გამარჯობა. გამარჯობა. მოდი დავიწყოთ პირდაპირ ჩვენი ორგანიზაციაზე საუბრით, რამდენიმე სიტყვით პატარა შესავალი უნდა გავაკეთოთ, რადგანაც ყველა ორგანიზაცია ეს მითუმეტეს თითქმის 4 წელია, როგორც ერთგვარად უკვე ბრძანეთ არსებობს ეს ორგანიზაცია ხელი ხელს და მცირე შესავალი მე მგონი საჭირო იქნება, რომ წარმოდგენა შეგვექმნას თუ რა ორგანიზაციაზეა საუბარი, რას აკეთებს და შემდეგ გადავხედოთ თუ რა გავუკეთებია ბოლო პერიოდის განმავლობაში. გიორგი, რით დაიწყო საუბარი ამ ორგანიზაციასთან დაკავშირებული და თავიდან ესე იგი, როდესაც მე და შემართ მეგობრები ვდებით, ფიქრობთ, რომ რაღაც უნდა გავაკეთოთ, ყოველთვის გვაქვს რაღაც გეგმა და რაღაც აზრი, რატომ უნდა გავაკეთოთ, რატომ არის ეს ყველაფერი საჭირო. თუმცა ეს შეკითხვები ცოტა ზედმეტ და ძერს ატომ არის ეს ყველაფერი საჭირო, კიდე რომ გასაგებია რა თემაზე ვსაუბრობ. თანაც ძალიან თბილი სახელი აქვს, არა, ხელი ხელს. ხელი ხელს. კიდე ჩვენ ამ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, გამარჯობა, გამარჯობა თქვენს მსმენელ მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ხელი ხელს, თბილი სახელი აქვს და ამაზე ხშირად ვხუმრობთ ხოლმე, რომ გვაქვს რაღაც ციტატებიც, გამონათქვამები, რომელიც ხელი ხელს უკავშირდება, მაგალითად, ხელი ხელ მშვიდობისა, ხელი ხელს ბანს აძლევს და კიდე ბევრი სხვა. რომელსაც შეიძლება შემდეგ გამოფინოთ კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან თბილად გროვდება ეს ჩვენი გამონათქვამები ამის შესახებ. რაც შეეხება თვითონ ორგანიზაციას და მის დაფუძნებას, ეს საკმაოდ საინტერესო გამოდგა მისი შექმნა, როგორც ხდება ხოლმე მეგობრულ დაჯდომასთან ერთად. არ იყო ეს ორგანიზაცია მხოლოდ ან სახელმწიფოს, ან სპონსორის იმედად, როგორც ჩანს ამაში, რაც მთავარია ხოლმე მაქსიმალური ჩართულობა იყო საზოგადოების ყველა ფენის და ყველა მხარდამჭერის. და იდეა გაჩნდა იქიდან, რომ ვინც არის დამფუძნებელი იმ ადამიანმა, დაინახა საჭიროება, რადგან მისი შვილი არის არასრულწლოვანი და რაღაც შეზღუდვების გამო მიხვდა, რომ სრულწლოვან ადამიანებს თავშესაფარის გარდა, სადაც ბევრი ადამიანი ერთად არის და მათი საზოგადოების ჩართულობაც ნელდება, არ იყო არანაირი მსგავსი შეთავაზება და მომსახურება, რომ მათ ეცხოვრათ საოჯახო გარემოში. ამიტომ გაჩნდა იდეა, რომ შექმნილიყო საოჯახო გარემო და ამ ადამიანმა თავისივე სახლი დაუთმო გურჯაანში ამ ადამიანებს. შემდეგ მეგობარმა რო ნახა, მეგობარი მეგობარზნეთაც, მან თავისი სახლი დაუთმო და გაჩნდა გურჯაანში უკვე ერთი სახლი გაიყო, რომ ცალსალკე ყოფილიყო იდენტიფიცირებული თამოუკიდებელ სახლებად და სამი სახლი გაჩნდა გურჯაანში. და შემდეგ დაემატა თბილისში ორი სახლი და ეს პროცესი გრძელდება და რაც უფრო ბევრი იქნება, ის თავშესაფარი უფრო დაიშლება და ეს ადამიანები უფრო ოჯახურ გარემოში გრძნობენ თავს. დაახლოებით 5 ადამიანია მაქსიმუმ, აი შეიძლება მაქსიმუმ იყოს ამ ოჯახებში, როგორც ჩვეულებრივ ოჯახშია და ისინი ერთმანეთისგან ჩვენ დახმარებით, თუმცა ეს დახმარება არ არის აქტიური იმ ხრივ, რომ შევაწუხოთ ეს ადამიანები მეგობრობით, ასისტენტირებით, ხდება, რომ ამ ადამიანებმა იგრძნონ თავი დამოუკიდებლებად, თავისუფლებად და საზოგადოებაში დაბრუნება, რაც ჩვენი მთავარი მიზანია, იყოს გამართლებული. უკვე 4 წელია, რაც თქვენი ორგანიზაცია არსებობს, იმიტომ რომ პირველი სახლი, როგორც ვთქვით, 4 წლის წინ გაიხსნა, მაგრამ აი ახლა უკვე რამდენი სახლია, რამდენი ბენეფიციარი ყავთ, რა ხდება? აი ერთი ჩვეულებრივი დღეც რომ მოგვიყვეთ მათი, მაგრამ ამას გიორგი მოგვიყვება ალბათ. გიორგიც მოგვიყვება. მოდი გიორგის კითხოთ ჯერ, როგორ გაიგო, როგორ შეუერთდა ამ ყველაფერს მათთან ერთად, რა ხდება თქვენ სწორედ? როგორ აღმოჩნდი ამ სახლში? თქვენზე გვინდა რომ გაგიგოთ პრომეთ. მე გიორგი ალიაშვილი ვარ. ძალიან დიმალობა სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა შემოხვედით. და ხელი ხელს ორგანიზაცია, ჯერ არ ვიცოდი რომ არსებობდა ასეთი ორგანიზაცია. მე ვცხოვრობდი დიდი უსტიციაში. დიდი უსტიციაში ისე არ არის შექმნილი გარემო, რომ როგორ შეენგინა უჯახურად. ამიტომ ერთ დღესაც გამოჩნდნენ ხელი ხელს ორგანიზაციის მცირე საოჯახო ტიპის სახლის კოორდინატები და გავესაუბრე, რომ მე ძალიან მინდა უჯახური გარემო, იმიტომ მე ვოცნებობდი ბავშვობიდან, რომ უჯახური გარემო მქონოდა.
და ეს იყო ჩემი ოცნება და ამ ეს ოცნება ავიხდენ და ახლა ვარ ოჯახურ გარემოში. ძალიან კარგია. მე მინდა ბსმენელს უთხრა და შევახსენო რომ ჩვენ არამხოლოდ უნდა მოგვისმინოთ, არამედ დაგვინახოთ კიდეც. ახლა ჯერ დაგვინახოთ კიდეც თუ ინტერნეტთან წვდომა გაქვთ ამ შემთხვევაში აუცილებლად გამოიყენეთ რადიო 1.gz-ზე ჩვენს მაგიდასთან სასაუბროთ, სადაც ვართ ესე იგი მაგიდაზე გაშლილი გვაქვს ორი დიდი კედლის გაზეთი, ხო? შეგვიძლია ერთი კედლის გაზეთი არის და ეს ორივე ორი ნომერი შექმნილი არის გიორგის მიერ და შეგიძლიათ იხილოთ ეს ყველაფერი. გიორგი, გარდა ამისა, ხატავ რამდენადაც ვიცი და თან საკუთარი სურვილით ერთ-ერთ სკოლაში ასწავლი ხატვას. კი, ხატულობა დაიწყე ბავშვობიდან, ძალიან მეხალისება, მშვიდდები ხატვის დროს. და ახლა ვარ მოხალისედ მუშაობ ერთ-ერთ ბავშვთა სამომდაცემულებაში ინტერნატში და სუმყავს 13 მოსწავლე და ამ 13 მოსწავლეს ვასწავლე ხატვას. ძალიან დიდი სიამოვნებით ვდგები ამ საქმეს და მე მეხალისება რომ ხატვა ჩემ ცხოვრებას ალამაზებს. ძალიან კარგი. მეორე გიორგის კითხვით ახლა. სხვა ბენეფიციარებიც გვაინტერესებს, რა თქმა უნდა. ჯერის პირველ კითხვას უპასუხოთ, სულ რამდენი ყავთ, რამდენი სახლია სულ და აი როგორ ახერხებენ იმას, რომ თქვა ყველა თავის ინტერესს აკმაყოფილებს, ხდება თუ არა, ახერხებენ თუ არა ამ საკუთარ ინტერესების რეალიზებას? სახლი არის უკვე 5 სახლი, მე-5 სახლის ახლა დაკომპლექტება კიდევ გრძელდება თბილისში. გუშინ გვესტუმრა კიდევ ახალი ადამიანები შემოვერთნეს სახლს, ახალი ფუსფუსი იყო ახალ მოსახლეობის ჯერ კიდევ. და ეს ადამიანები კარგი ის არის, რომ ხშირად ხდებიან, რომ ნაცნობები არიან მეზობელ სახლებში და აი მაგათად გიორგი მას თავის მეგობარი იპოვა და ორი გახარებული იყო ამით, რომ მათ ნახეს საერთო გარემო, საერთო ინტერესები და უფრო ახლო-ახლოს არიან და კეთილ მეგობრულ დამოკიდებულებას, კეთილ მეზობლური დამოკიდებულება დაემატება. დავამატებ. დე? დავამატებ. საერთოდ ხელახალ ორგანიზაცია, კარგი ორგანიზაცია არის და ამ ორგანიზაციაში ამ ტიპის საცხოვრისებში ჩვენ სწავლობ დამოუკიდებელ ცხოვრებას. ამერთ მაქნას რომ ცხოვრება გვაჩქოს ისეთი რომ ჩვენ დამოუკიდებლად ვიცხოვროთ და დამოუკიდებლად შეგვეძლოს ყველაფერი, მაგრამ ამ ორგანიზაციაში ძალიან ბევრი რამ ვისწავლე. ძალიან კარგი, გუთხარია რომ ასეა. ბოლოპერიოდის აქტივობებს შეგვიძლია რაღაც რამდენიმე სიტყვით ვთქვათ და უფრო კონკრეტულ და უფრო ნათელ წარმოდგენა შეგვქმნის კიდევ რა ხდება ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ბოლოპერიოდში ჩვენი აქტიურობა გრძელდება როგორც თქვით ამ ადამიანების საზოგადოებაში დაბრუნება მთავარი გზავნილი, მაგრამ ამასთან ერთად ვცდილობთ რომ ეს დაბრუნება არიყოს ხოლმე ერთჯერადი აქტივობით გამოწეული და გავაჯეროთ სხვადასხვა ქმედებებით. მაგალითად ბოლოსაც იყო ჩემო კოლეგებმა და ჩვენმა ბიჭებმა ერთად მიიღეს მონაწილეობა ლევა დაუნის სინდრომის დღესთან დაკავშირებით აქციაში, როცა ნერგები დარგეს მზიურისთვის, ნერგები მზიურისთვის აქციაში, ამის წინ თუ უკვე ქრონოლოგიურად მიუყვებით, იყო ის, რომ ჩვენ ბენეფიციარები ჩაერთნენ თვითონ დაამზადეს თათარა გურჯაანში, მოხარშეს, შემდეგ გამოავლეს ჩურჩხელები, აცმაში მონაწილეობა მიიღეს და ცოტა წული გაყიდოში შეიტანეს, რომ დაეხმარნენ მეორე ახალ სახლს, რომელიც იხსნებოდა, რომ თავიანთ კოლეგებს, ახალ კოლეგებს დახმარებოდნენ, რომ საჭირო ნივთი შეეძინათ სახლისთვის და გაყიდეს ჩურჩხელები და არაჩვეულებრივი ქმედება გამოვიდა. ამასთანავე გვაქვს კიდევ ესეთი აქტივობა, რომ პერიოდულად სტუმრები ჩამოდიან ჩვენთან გურჯაანში და იქ ეცნობენ საოჯახო ტიპის მომსახურებას. ხურებას როგორია. ცოტა უფრო წინ ქონდა ფსიქიკური ჯანმრთელობის სოფლიო დღე იყო და ორგანიზაცია მოძრაობა ცვლილებებისთვის, ესეთი ორგანიზაცია მშობელთა გაერთიანება, რომლებიც თავიანთ შვილების და ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანის უფლებებს იცავენ და ამ ორგანიზაციამ ამ დღეს, სოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის დღეს მიუძღვნა კვირეული და ამ კვირეულში ჩვენი ორგანიზაცია ხელი ხელს იყო მხარდამჭერი, სადაც გამოხატეთ თბილი პროტესტი, აქცია სტერიოტიპის დასანგრევად. თბილი პროტესტი რა კარგია? თბილი პროტესტი კი, ფუფალა იყო ერთ-ერთი ქუჩის ნახატი, რომელიც შევთავაზეთ ჩვენ ასათიანის კლინიკ ყოფილ კლინიკასთან გამოფინეთ ეს ნახატი, რომელიც შემდეგ შეგვიძლია უთხრა ბამბადი რომ ჩაგეჭერი პარალელურად რადიო 1.gz-ზე თქვენ ხედავთ აი ფუფალაზე საუბრობთ და ამასაც ხედავთ აი ნახატს. ფუფალა როგორც დადებითი პერსონაჟი, როგორც გარიყული საზოგადოებისგან და მე ცოტა ისეთი რამ მოხდა რომ ფუფალა უნდა ემოგზაურა სხვადასხვა გარემოში და მისულიყო თვითონ მისულიყო საზოგადოების სხვადასხვა წრეებთან და სხვადასხვა ქალაქებში და აღმოჩნდა რომ ფუფალა დაიკარგა რამდენიმე დღეში და ალბათ თავის ვინმეს მოეწონა ალბათ რადგან ჩვენ გადავა. კი, ჩვენ გადავამოწმეთ და არსად არ იყო ის იმ ორგანიზაციაში, შეიძლება სადაც შეიძლება მომხდარიყო ან მოკლედ ალბათ ვინმეს მოეწონა და სახში წაიხო. გიორგის უნდა განგონდე რაღაც დამატება, ხო? ხო, 10 ოქტომბერი, 10 ოქტომბრის აქციაზე მეც ავიტასუნი, ძალიან მომეწონა ეს აქცია. მე თვითონ ვიავი დაავადებული ამ პრობლემით, მაგრამ მე დავძლიე ეს პრობლემა.
და როგორც მე დავძლი, ისე ვრჩევ ყველას, რომ დაძლოს ეს პრობლემა და უფრო კარგი მიგახდნენ ცხოვრებაში. კი ბატონო, ჩვენ ერთი ვიდეო რგოლი უნდა შევთავაზოთ, ხო? ჩვენს მენელს, გიორგი, თქვენ რომ გითხრათ. ეს არის ვიდეო რგოლი, რომელიც ამ დღეს ამ კვირეულს მეზღვნა, ეს არის ესეთი სლოგანი, ჩვენ ერთ მზეს ვუმზერთ და გავერთიანთ ადამიანები, რომ ყველა თანასწორი ვართ ამ ცხოვრებაში და შეზღუდვები არ პირობითი და არავინ დაზღვეული არ ვართ შეზღუდვების კანონით. ნახოთ. ნახოთ და მოვისმინოთ. ერთხელ მაინც ფსიქიკური დარღვევები ვითარდება. 10 ოქტომბერი ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო დღეა. ჩვენ ერთ მზეს ვუმზერთ. დაინახე, დამინახე, მაღიარე, აი ქვევის სლოგანი. ეს ერთი ორი სლოგანი, რომელიც გამოხატავს ზუსტად ღირებულებებს, რაც იყო მთავარი გზავნილი, რომ წელს ყოფილიყო ფსიქიკური ჯანმრთელობის დღესთან დაკავშირებით ღირსება იყო წინ წამოწეული, რომ ამ ადამიანების ღირსება დავაყენოთ მაღალ სათანადო ადგილზე, როგორც იმსახურებ. რა იქნება ხვალ, როგორ ფიქრობთ, რომ უნდა იყოს აი ყველაზე კარგი ესე იგი ყველაზე კარგი წარმოდგენაში თქვენთვის ხვალდაზე, როგორ არის სასურველი, რომ გამითარდეს ამ ორგანიზაციის ასე მოკ. სასურველი არის ის, რომ გაიზარდოს ამ ორგანიზაციის შესაძლებლობები იმ კუთხით, რომ ჩვენ ახლა არ შეგვიძლია ყველა მიღება ჩვენს ორგანიზაციაში რაღაც შეზღუდვების გამო. მაგალითად, ამ ადამიანებს ჯერ ერთი მთავარი რომ უნდა ქონდეს სურვილი ჩვენთან თანაცხოვრების და ამაში სახელმწიფოც უნდა იყოს გარდამჭერი ბუნებრივია, თუმცა სახელმწიფოსთან ერთად არის სპონსორი, დონორი ორგანიზაცია ღია საზოგადოება საქართველო, რომელიც გარდამჭერი და სპონსორი ერთ-ერთი, მაგრამ ამასთანავე ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ ადამიანს თვითონ შეეძლო საკუთარი თავის მოვლა. ამიტომ ის ადამიანი, რომელსაც ჯერ კიდევ არ შეუძლია საკუთარი თავის მოვლა, მოლოდინშია და სულ ელოდება, რომ რაღაც შეიძლება იქნება სათანადო აღჭურვილი, საოჯახო ტიპის საცხოვრებელი გამოჩდეს და ამას უფრო უფრო მეტი თანხა ჭირდება, რომ მოხდეს მისი მოვლა უფრო უკეთ და დაიმატოს კიდევ ეს. კი, კი და კარგი იქნება, რომ რაც მეტი სახლის გავსი გაიხსნება, მეტი ადამიანი მიეჩვევა და კიდევლობას და უფრო მეტი მეგობარი გვეყოლება ჩვენს და მათაც. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გიორგის უნდა რაღაც დამატება. გისმენთ გიორგი? ძალიან კარგია ეს ორგანიზაცია, რომ დაარსდა, მივესალმები. და ამ ორგანიზაციაში ჩვენ ყავს, ჩემს სახლში არიან სამი ბენეფიციარი, მე სამი ვარ. ერთ-ერთმა გიორგიმ ცხოვრებაში არაფერი არ იცოდა, როგორ უნდა გაეკეთებინა საჭმელი, როგორ უნდა დაერა. რამდენი წლის არის? 18-ის. და ისწავლა ყველაფერი და ამ მომენტისათვის ყველაფერს თვითონ აკეთებს. შენ ხომ აკეთებს მაშინ? კი. მეც დავაკეთებს თუ შეიძლება. კი ბატონო. ცოტა ბანალური გახადეს ეს სიტყვა, მაგრამ ახლა ზუსტად ეს სიტყვა უხდება ამას, რომ რაღაცნაირი სიამაყის განცდა მაქვს ხოლმე, როცა ხვდები ერთ-ერთ ბენეფიციას კახეთში ადამიანს თამარას მოვიკითხავ კიდევაც და თამარა, რომელმაც სამწუხაროდ ჩახუტება არ იცოდა 40 წლამდე, 45 წლამდე, რომ არ ქონდა ამის შესაძლებლობა, დისტანციური უნდა ყოფილიყო თავშესაფარში ხშირ შემთხვევაში ადამიანებისგან. ჩახუტება კი არის სალა მარტო და კი არ გამოხატავს ეხალოს, არამედ თამარმა უკვე მეორე სამსახური გამოიცვალა თავისი ინიციატივით, იმიტომ რომ გადაწყვიტა, რომ იქ მეორე შემოთავაზება უფრო კარგი იყო ანაზღაურებით, თუმცა პირველთაც კმაყოფილიყო და მეგობრები ორივე სამსახურში ყავს უკვე, მაგრამ და მეგობრებთან ერთად ამ სამსახური თავისი უნარით უკვე სხვა ადამიანებსაც ეხმარება თავისი განცდებით, უნარებით და მეგობრობით. ამიტომ ძალიან კარგია, რომ ეს ადამიანები უკვე დამოუკიდებლები ნელ-ნელა ხდებიან. არც ერთი დღე ჩახუტების გარეშე. გიორგი, აი ჩვენი გადაცემა მთავრდება და მოდი შენ შეგიძლია დღეს დაამთავრო ჩვენი გადაცემა, მოგცემ ამის საშუალებას ჩვენს მსმენელსაც დაემშვიდობო ჩვენც და რაც გინდა ის უსურვო ყველას ვინც გვისმენს. ყველას უსურვებ, რომ ისეთი საქართველო განახლოს ღმერთმა, გაწყენებული, განათემული და თუ შეიძლება ერთ ლექსს წავიკითხავ. ბრძანდეთ, აუცილებლად. გისმენთ? ეს ჩემი დაწერილი ლექსია საქართველოს. ლექსების წერას ეს როგორ გამოგვჩა ეს, არ ვიცოდი. საქართველოს გამწყენებას მოგზანი და ახლა წავიკითხავ თამამად. ბრძანდეთ, გისმენთ. ჩემო საქართველო, გაბწინებულო ღვთისმშობლის მადლით, ეს ჩვენი ერი წინავს და წერის ისე როგორც საქართველო, უფალი ზეციდან გამწნობს ნათებას, ივერიის ხატი მოდის, ზარები კი რეკავენ პატრიარქი ინოცება პირჯვარ საჰავს თავის ერთსა, გამწინდაო საქართველო, გამწნიან და ჩვენი ერი, ტირის ტირის უწმინდეს იგი ამბობს და ჩუკილი, ღვთისმშობელი ჩამოსულა მოგზანდება შემოსილი, მარიამი ადებს ხელს აეუბნება უწმინდესა, საქართველო გაბწინება. აი ესეთი საქართველო მინდა რომ... ძალიან
ძალიან დიდი მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ. ჩვეულებრივი დასასრულია ჩვენი გადაცემისთვის. დიდი მადლობა და მოკლედ ვიყოთ ერთად და ვიმეგობროთ. ვიყოთ ერთად. ხელი ხელს მივცეთ და შევქმნათ ერთმანეთს. ცხოვრებაში და FM 104-ში რა თქმა უნდა ვიყოთ ერთად დავღაზე. ვიმეგობროთ და ერთად შევქმნათ ერთობლივი ღიმილით ერთმანეთის დახმარებით, ერთმანეთს ხელი გაუწოდოთ და ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი საქმეები მხოლოდ ამ შემთხვევაში გაკეთდება. იმედია კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა მოგეცემათ იმის რომ რაც უფრო ბევრი ადამიანი ჩაერთვება ამ სახლში და იცხოვრებს, ალბათ მათთვის უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ერთ-ერთი ესეთი იდეალური კერა, სადაც როგორც მივხვდით, ბენეფიციარები ახერხებენ რომ თავისი ინტერესები, თავისი შესაძლებლობები გამოავლინონ და მათი რეალიზაცია მოახდინონ. გიორგი, მადლობა თქვენ ამისთვის, რომ თქვენ ხართ ამ ყველაფრის იდეის ერთ-ერთი ადამიანი. გიორგი ლიპარიშვილი და გიორგი ალიაშვილი ჩვენი სტუმრები გახდათ. დიდი მადლობა. გადავრემ სხვა ყურს ყოველთვის. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, თქვენთან ერთად ჩემს მენელსაც ვემშვიდობებით.